ძირითადად ქართველები საზღვარგარეთ, სადაც რაზე მუშაობენ, ან დამლაგებლები არიან, ან მოხუცებსული არიან, ქალები და მამაკაცები მშენებლობაზე არიან და მშენებლობაზე ძალიან ცოტა არის მართლა ოსტატი. ძირითადად არიან პაცობრიკები, ქართულად დამხმარე. ძალიან ბევრი ერთეულები, გამონაკლისები არ მიიღება მხედველობაში, ეგეთიც არის ღვთისმსახურება. მაგრამ ძალიან ცოტა. აქედან გამომდინარე ვიძახი რომ რომელი მთავრობა დააშენებს მათ ფაბრიკა ქარხანას, დებილი ეხლა თქვა მათ ბიზნესმენები რომ ფაბრიკა ვერ გახსენეს. ფაბრიკას გავხსენით, მაგრამ რა გამოუშვათ ამ ფაბრიკიდან? მასალებს ვინ მოგვაწვდის? როგორი ფასით მოგვაწვდის? ნედლეული გვაქვს? ყველაფერი მან საბჭოთა კავშირის რომ მოდიოდა და საიდან? უკრაინიდან, ბელორუსიდან, ყაზახისტანიდან, ტაჯიკეთიდან გადანაწილებული ყო ყველაფერი. ჩვენგან რა გადიოდა? ჩაი, ლიმონი, პორტოხალი და წაწალაღვინო და ბაღჩეული ხეხილი, ისეც კოლექტივი მუშაობდა გამწარებული. დაინგრეს ყველაფერი. გაღატაკდა ქვეყანა. არ შეიძლება ეს რესურსებზე იჯდეს სულ. ვერ გადის ვერაფერი გარეთ გაცვლა. არავის არ უნდა შენი წარმოება. შენი შარვალს ფრანგი არ იყიდის. ხო, პირიქით, იქიდან ვიპარავდით, ჩვენ რაღაცა ჟურნალები იყო ამერიკული, ბურდა რაღაცები და იპარავდნენ. ნელ-ნელ ესე გადავიდა და თანდათან საბჭოთა ეკონომიკას მსუბუქამ ძიმემ რეწველობას შემოიპარა განსაკუთრებით მსუბუქ რეწველობას დასავლეთიდან ტანსაცმელი ბარიგების მეშვეობით და სუმთლად ჩაწვა ჩვენი საქონელი. ეს გარდავალი პროცესი იყო, რომ საბჭოთა ეკონომიკა ჩაიქოხებოდა. და მოხდა ას. აი ახლა რას ვაკეთებთ? კაპიტალიზმი არის. ახლა არის ქაოსი. თუ შენარჩუნებულია რამე ბელორუსიაში და რუსეთში, სოციალისტური პრინციპები დაიტოვეს, კომუნისტური და ისე მუშაობენ. უშვებენ წარმოებაში, რომ არფელი არავის არ ჭირდება. ისევ ხლამია. მაგრამ ნაციონალური ის არ აქვს შინაარსი მაგას და კერძო რომელღაცა ბიზნესმენი იმის დამიხედვით ცოტას უშვებს და აიძულებს მშრომელებს რომ უკეთესი იყოს, თორე გაგაგდებს სამსახურიდან. ესე იგი, ბელორუსია ასე შენარჩუნებული ამ კანტორაში და რუსეთში კაპიტალისტები დაეუფლნენ პატარა მიკრო სააქროს, იქ ამუშავენ ტიპებს და ცდილობენ რომ ისეთი რამე გამოუშარო ადგილზე მაინც გასაღდეს. და იქიდან გამოშვებული საზღვარგარეთ არ ფელერ გაიყიდება. მითუმეტეს აღარ ჩინეთმა დაიპყრო მთელი ისა, ხო, მთელი მსოფლიო ამხრივ. იაფათ აკეთებინებენ ყველაფერს, იქით გაიტანეს ყველაფერი. ამიტომ როცა ქართველებს დიდი წარმოდგენა გვაქვს აი ამ წარმოებაზე და რაღაცა ვინ იმუშავებს მათ ფილოლოგები, ისტორიკოსები, გაიხედავ გამო ყველა ისტორიკო კახი კალაძე ისტორიის დიპლომი აქვს. გუბაზა არის და დოქტორ ნაუკი არის. მე არ ვიცი საქართველოში ვინმე თუ არის დოქტორი რო არ არის. რაღაცა ხო გჭირს ხალხთან ჩვენ. გადახედეთ პოლიტიკაში ვინ მოდიან. აი ხალხია სულ უსაქმურები. და ხალხი გადენეს საბალახოდ გარეთ რა. და ახლა მან საბჭოთა განათლება მიღებული, ახლა ვინ გამუშავებს შენ გერმანიაში Mercedes-ის ქარხანაში? რომელიმე ქართველი თუ მუშაობს ან ზენკალი ამ ხარაზე ან ამწყობი Mercedes-ის ფაბრიკა ქარხნებში? მაინტერესებს გამოგვეხმაურონ ესეთი ქართველები. რათა დავლოცოთ და რა ვიცი, მადლობელი უთხრათ, რომ ასეთი კაი ადამიანი ხარ. არა, ქართველი თუ მიდის ან დიდი იდეებით, რომ უნდა დაიპყროს ჰოლივუდი, სახიობი, მომღერალი და ბოლოს რესტორანში დაჯდება საგურიასავით და ართობს რუსებს იქა ჭამის დროს. ხო, ჭაღარაზე თუ რაღაცაზე რომ ყურეს ისევისა სისულელებს საცაგურია თემო ცაგურია. ხვდებით, ესე იგი ქართველების პრობლემა ის კი არ არის ეკონომიკა არ არის, ქართველების პრობლემა არის გონება. აი ამდენი ისტორიკოსი რა ჯანდაბადგინათ, ამდენი ჟურნალისტები რა ქარხანა უნდა აშენო საქმენ გამაგებინე? ვინ იმუშავებს? ვინ თარხან მოურავი? ინგა გრიგოლია? აი რომელი ჩამოთვალო? ლომია? ვაჟა უთარაშვილი? ვინ იმუშავებს? თუ ახალგაზრდები, რომელი ახალგაზრდება ცხოვრება გაიგეს, დავიდნენ, ენა ისწავლეს, ინტერნეტით გაარღვიეს დასავლეთის ისენი და რომელი ქართველს დააყენებ ახლა ქარხანაში და იმუშაოს იმაზე ათლარად. აი რომელს მაინტერესებს, რა უნდა გამოუშვას? მე ყველაფერს ნიჭი უნდა, სწავლა უნდა. კარგად გააკეთებ? მე საათე ყავს ქართველი? ქართველი საათს აწყობს? აი ფანტაზიებს რო იძახის, თარხან მოურავი რო კომპიუტერ აგერ კორეელი და ქართველი ერთ და იგივეა? მაგალითი კორეაში ეს არის, ამიტომ საქართველოსაც უნდა იყოს. ქართველი ამას გააკე, ამას სხვა ფსიქოლოგი უნდა, სხვა ტვინი უნდა, იმიტომ რომ მე რო არასწორად მასწავლე, რომ გზაზე ამაცდინე, შემიყვანე კონსერვატორიაში, შემიყვანე სამხატვრო აკადემიაში, დამამთავრებინე ეს. აი ახლა მე რა გავაკეთო? ვის ჭირდება საქართველოსში ეს? დამამთავრე თეატრალური, ვის ჭირდება ეს? და დგას ჭიქაშვილი და ინტერაქტივზე მსახიობობს. ამისთვის დამამთავრე ისა? შენ ხომ შენი სპეციალობა თუ უნდა იყო კინო ინდუსტრიაში უნდა იყო? როლებზე უნდა იღებდე? რას ვაშტერებთ ერთმანეთსა? რა არის ხალხო ესა? ქართველი ზარმაცია, ზარმაცი, იცით რას ნიშნავს ის? გააზარმაცეს არასწორი განათლებით. ფილოლოგია რა უნდა გააკეთოს გერმანიაში? ფილოსოფიის ფაკულტეტს დამთავრებული რა უნდა გააკეთოს საფრანგეთში? თეოლოგიის დიპლომით რომ არის ხალხი, რა უნდა გააკეთოს საფრანგეთში? ვის რას ჭირდება საფრანგეთში? ისტორიკოსი, ფილოლოგი, თუნდაც სამხედრო ოფიცერი არიან ჩამოკიდებული იმებზე, ხო ხართ ასე გაჭირვებულები და შენებულობაზეც ვერ მიდიან სამუშაოდ, იმიტომ რომ ისე ფსიქოლოგია ვერ ეგუება ასეთ შრომას. ხოლმე და ეკონომიკა მაგიტომ არ არის საქართველოში, ვართ ჩვენ მომხმარებელი.
თურქეთი გვაჭმევს, თურქეთი გვასმევს და ჩვენ ხატებში გადავარდი და თავარა ჩვენ ვართ მთელი ერი არის მორწმუნე. ამიტომ მორწმუნე არის სოფლე უნდა აჭმევდეს, ასმევდეს, აგულავებდეს. რა მაგარის მოვირგეთ არა? ქართველი იმდენად მორწმუნეა რომ სოფლიო აბა გვაჭამეთ და გვასვით. თქვენ როგორ გიყურებთ ესე? მაშა? აი ეს არის უბედურება.